ძალიან ვაგრძობთ გამოშვებას. ITB Berlin-ი ყველაზე პრესტიჟული საერთაშორისო ტურისტული ღონისძიება წელს კი საქართველოს მისი მასპინძელია. მრავალფეროვანი ტურისტული შესაძლებლობები და უსაზღვრო სტუმარ მასპინძლობები. ასეთი სლოგანით ITB Berlin-ი ოფიციალურ სტარტს აიღებს. ჩვენი ქვეყნის ფოტოები უკვე გამოჩნდა საგამოფენო პავილიონებსა და ბერლინის ქუჩებში. როგორია სამზადისი ბერლინიდან, მანჩი გაბელია ჩაგვართობა ახლა პირდაპირ ეთერში. მანჩი, გისმენთ. ეს სივრცე ზუსტად ორ დღეში გახდება კულტურული ნაწილის ეპიცენტრი, რეპეტიცია ახლა იწყება, ამიტომ ამაზე ოდნა მოგვიანებით მოგიყვებით, მანამდე გეტყვით იმას, რაც საკუთარი თვალით უკვე ნახეთ და ეს ემოციური იყო ჩემთვის არა მხოლოდ როგორც რეპორტიორისთვის, რომელიც ვაშუქებ ამ ღონისძიებას, არამედ როგორც მოქალაქისთვის. ბერლინში ჩამოსვლისთანავე აეროპორტიდან დაწყებული ცენტრალური მოედნებით დასრულებული ყველგან შეხვდებით საქართველოს შესახებ ინფორმაციას. ჩვენ დღეს ვაკურდებოდით როგორც ჩერდებიან ტურისტები, უღებენ ფოტოებს, დამატებით ინფორმაციას ეძებენ. და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ევროპის ერთ-ერთ ყველაზე ტურისტულ ქალაქში ახლა ყველა ტურისტი ხედავს საქართველოს შესახებ ძალიან საინტერესო ინფორმაციას და ასევე სხვადასხვა საგამოფენო ადგილებს. ჩვენთან ერთად არის მაია ომიაძე, ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელი, რომელიც ITB Berlin-ის შესახებ დამატებით ინფორმაციებს კიდე გაგვიზიარებს და გაგვიმხელს. უსაზღვრო სტუმართ მასპინძლობის ქვეყანა, როგორ შეირჩა ეს სლოგანი და რას აერთიანებს? მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. როდესაც თავიდან დავიწყეთ ფიქრი იმაზე, თუ რა იქნებოდა მთავარი გზავნილი ევროპის შუაგულში, ამდენი ხნის პაუზის შემდეგ, იმიტომ რომ იცით, რომ კოვიდის შემდეგ დიდი პაუზა იყო და პირველად ტარდება ITB Berlin-ი, სადაც ჩვენ მასპინძლის სტატუსით ვართ წარმოდგენილები, ვფიქრობდით, რომ რა იქნებოდა ის განსაკუთრებული, რაც გვინდოდა, რომ გაგვეზიარებინა სოფლიოსთვის. უსაზღვრო სტუმართ მასპინძლობა საბოლოო ჯამში არის ის, რაც ქართველებს ნამდვილად ავთენტური და იდენტურია, ასე ვთქვათ, ჩვენი. ქართველები განსაკუთრებით სტუმართ მასპინძელი, ასე ვთქვათ, ერი ვართ და ჩვენთვის ეს ძალიან ბუნებრივი არის. ამიტომ აქცენტი შევაჩერეთ ამ მესიჯზე, სლოგანზე, ამბავს, რომელსაც საქართველოს შესახებ ვუყვებით მთელს მსოფლიოს, ბერლინში, ევროპის, ასე ვთქვათ, შუაგულიდან და თქვენ თვითონაც ახსენეთ, რომ როდესაც ჩამოხვედით აეროპორტიდან მოყოლებული, საქართველოს განსაკუთრებული ხედებით არის დაბრენდილი მთელი ქალაქი, სადაც ასევე არის გზავნილები, რომ საქართველო არის განსაკუთრებული სტუმართ მასპინძლობის ქვეყანა. არის უსაზღვრო ღვინის წარმოების ქვეყანა, უსაზღვრო თავგადასავლების ქვეყანა. ასე ვთქვათ, ყველა გზავნილი მორგებული გვაქვს საქართველოს უსაზღვრო სტუმართ მასპინძლობაზე. ძალიან ბევრი სტენდი იქნება ჩვენს, ასე ვთქვათ, გარემოცვაში და რამდენად დასრულებულია მზადება, რა ეტაპზე ვართ ახლა? ახლა ჩვენ მიმყოფებით ადგილზე, სადაც 6-ში იქნება გალა მიღება, სადაც 2500 სტუმარი გვეყოლება, სადაც იქნება ჯერ საკონცერტო დადგმა 45 წუთიანი, სადაც ქართველი არტისტები შეასრულებენ, ასე ვთქვათ, უצყვეთ კულტურულ პროგრამას წარმოადგენენ, ფოლკლორიდან დაწყებული, ვთქვათ, ძველი ტრადიციული კულტურით, ასევე თანამედროვეობით დასრულებული. უკვე 7-ში ჩვენ გვექნება მთავარი პავილიონის გახსნა, რომელიც 1000 კვადრატული მეტრი არის. ახლა უკვე ბოლო დეტალები, ასე ვთქვათ, სრულდება. ძალიან განსაკუთრებულად ლამაზი და განსხვავებული სტენდი გამოვიდა, სადაც იცით, რომ 80-მდე კერძო კომპანია არის ეროვნულ სტენდზე წარმოდგენილი და შესაბამისად ვუმასპინძლებთ იქაც სტუმრებს. ჩვენ ამ ყოველფრის შესახებ დღეიდან მომდევნო 7 დღის განმავლობაში ძალიან ბევრჯერ მოუყვებით, გაგაცნობთ ყველა დეტალს, რაც განვითარდება გერმანიის დედაქალაქში. 6 მარტიდან აიღებს სტარტს ITB Berlin და საქართველო 9 მარტის ჩათვლით იქნება 180 ქვეყნის ეპიცენტრში, როგორც წლევანდელი ღონისძიების მასპინძელი ქვეყანა.